Komunikacijების კომისიამ და მედია აკადემიამ მედია წიგნიერების კონკურსის ნამდვილი თუ მოგონილის რიგით მეორე დაჯილდოების ღონისძიება გამართეს და გამარჯვებულები გამოავლინეს. კონკურსის პირობების თანახმად მოსწავლეებს ქართულ მედია სივრცეში გავრცელებული ყალბი ინფორმაცია უნდა აღმოეჩინათ. ასევე წარმოედგინათ ყალბი ინფორმაციის აღმოჩენის გზაც. კონკურსს სამი გამარჯვებული ჰყავს კომუნიკაციების კომისიამ კონკურს სასწავლო კომპონენტიც დაამატა, რომლის ფარგლებშიც ფაქტების გადამოწმებისა და ყალბი ინფორმაციის აღმოჩენის შესახებ 10-მდე საჯარო სკოლაში ტრენინგები ჩატარდა. ეს კონკურს არის ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი პროექტი, რომლის მეორე კონკურსი ჩატარდა დღეს. ჰქონდა სამჯერ გაზრდილი რაოდენობა ნამუშევრების და ასევე ხარისხი იყო ბევრად უფრო მაღალი, თუმცა ეს არ არის საკმარისი. ჩვენ ვაპირებთ, რომ ეს კონკურსი კიდევ გაგრძელდეს, გახდეს უფრო კომპლექსური და უფრო მასშტაბური. წელს მაგალითად არ მყავდა ფავორიტი, იმიტომ რომ რამდენიმე ნამუშევარი იყო კარგი. ბევრი კარგი ნამუშევარი მყავს და ვეღარ არჩევ ფავორიტს. ეს მე ვფიქრობ, რომ ესეც აჩვენებს ხარისხს, ან თვისებრივად კარგი ამბავი გამოვიდა. გაიცეთ ველოდები კიდევ უფრო მეტს. ჩვენ გვჭირდება მედია, რომელიც არის გამჭვირვალე და ობიექტური და შეიძლება მასადეს რაღაცა ყალბი ამბები ხელს უწყობს ხალხში არასწორი აზრების გავრცელებას, რომელიც შემდგომში ისევ ხალხს აყენებს ზიანს და ასე ვთქვათ რაღაც ჯგუფებს ქმნის, რომელიც უკვე ებრძვის გარკვეულწილად იმ ადამიანებს, რომლებმაც არაფერი არ გააკეთეს. ჩემთვის ამ კონკურსში მონაწილეობის რა იყო ძალიან სასიამოვნო პროცესი. ვფიქრობ, რომ ყოველ თაობის წარმომადგენელს უნდა შეეძლოს გაკვირვა იმის არა, რომ ეს ინფორმაცია რასაც კითხულობს ან იღებს ყოველდღიურად, ნამდვილია თუ არა. და საკმაოდ დიდი პრობლემაა სამხრეთ ეს ჩვენს ქვეყანაში, განსაკუთრებით სხვა უფროს თაობის წარმომადგენლებში, ან მათთვის ეს სოციოქსილის პროექტი ახალია.